Kutaisi Gamartuli Sakartvelos Championati Goreli Mokrivebistvis Zarmatebuli Aghmochnda. 63 kilogram tsonit kategoriashi moasparese Anna Margievi Okros Medalis Mplobeli gaqda. Brinjaus Medali daisakura Mtsime Tsonosanma Andro Tsertsvadze. 16 წლის ანა მარგიევი მოკრივია. გორში მცხოვრებმა ახალგაზრდა სპორტსმენმა 63 კილოგრამ წონით კატეგორიაში ქუთაისში გამართულ საქართველოს ჩემპიონატზე იასპარეზა და ოქროს მედალი მოიპოვა. გოგონა ამბობს, რომ უკვე ორი წელია, რაც აღნიშნული სპორტის სახეობითაა დაკავებული. პატარობიდან მომწესე სპორტი რა და მინდოდა რომ მისულიყავი ესე და ცოტა შობლებიც მისლინდი, მაგრამ მოჩემი გავიტანე და მაინც მოვედი. არ ვარ ის ყველაზე დიდი ციხაროს რავი, რაც კი მქონია ჩემ ცხოვრების წარმატება. და რა ვიცი, მინდა რომ მედალი გავამართო და ევროპის ჩემპიონიც მოვიგო. მარგიევის გარდა კრივში გამართულ ქვეყნის ჩემპიონატზე ავთანდილ შოშიაშვილის სახელობის კრივის სკოლიდან კიდევ სამმა სპორტსმენმა იასპარეზა. ბრინჯაოს პრიზი 2-3 წონით კატეგორიაში 14 წლის ანდრო ცერცვაძე გახდა. საქართველოს ჩემპიონატზე ვიყავით ბიჭები და ერთი გოგონა, რომელიც გახდა საქართველოს ჩემპიონი. მე კიდე დავაეფუძნე ბრინჯაოს პრიზი 2 გავხდი და ძალიან კარგად იყო ბიჭები მომზადებულები, ძალიან მართალია გაგვიჭირდა, მაგრამ მაინც დავძლიეთ და გავიმარჯვეთ და ჩამოვედით გამარჯვებულები. ჩემპიონატზე მიღებული შედეგებით კმაყოფილები არიან ახალგაზრდა სპორტსმენების მწვრთნელები. მათი თქმით, რთული მოწინააღმდეგეების მიუხედავად სპორტსმენებმა წარმატება მაინც მოიპოვეს. მივიღეთ მონაწილეობა. არც ისე ურიგოთ, ერთი ჩემპიონი გაგვეხდა და ერთი მესამე ადგილი. ჩემპიონი ანა მარგიევი გახდა, რომელიც გოგო მოკრივია, საქართველოს ფეხსიკიდებს ქართული გოგოების კრივი და წინა ევროპის ჩემპიონატზეც მოსავლეთა შორის ქართველი მოკრივე ზუგდიდელი გახდა, ფინალისტი გახდა და ჩვენც იმედი გვაქვს, რომ ევროპის ჩემპიონატზე მედალს აიღებს. და დღეს უკვე შარშემ საქართველოს პირველობაზე აიღო მეორე ადგილი ვერცხლი, წელს აიღო ბრინჯაოს მედალი, მესამე ადგილი. რა თქმა უნდა, წარმატება თუნდაც ჩავუთვალოთ. და ალბათ მომავალში უფრო ვიმედოვნებ, რომ უფრო მეტი შედეგებს აჩვენებს, ალბათ კარგად მომამზადებთ. როგორც ვიცით, ჩატარდა საქართველოს პირველობა ჭაბუკთა შორის ქალაქ ქუთაისში, მესამე ადგილზე გავიდა სანდრო ცერცვაძე, პირველი ადგილი ანი მარგიევი. ჩაატარა კარგი ბრძოლები და აღსანიშნავ ის არის, რომ ყველა შეხვედრა დროზე ადრე დაამთავრა ამ გოგონამ და დამსახურებულად მოიპოვა ჩემპიონობა. ჭაბუკთა შორის კრივში გამართული ჩემპიონატი 20-23 თებერვალს გაიმართა. შედეგების მიხედვით საქართველოს მოკრივეთა ნაკრები მონაწილეობას მიიღებს სხვადასხვა საერთაშორისო შეჯიბრებაზე და ევროპის ჩემპიონატზე.